თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. ამარეულ ქვეყანაში რომ ვერ გაიგებ ვისი როიალი ვის ვიოლინოშია, თუ პირიქით. ამის გამო გადავწყვიტე მიმდინარე კვირის მთავარ მოვლენად გორში გამართული ფეშენ ვიკი მივიჩნიო. გამართული რა, უბრალოდ ჩაშლილი. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. გორში ფეშენ ვიკის დასკვნით ღონისძიებაზე ერთმანეთს ჟურნალისტები და დიზაინერები დაუპირისპირდნენ. ნუ დაუპირისპირდნენ ძალიან სულუკი ნათქვამია იმასთან, რასაც მოგვიანებით ადგილობრივი მედია ავრცელებდა. მათი ცნობით, ჟურნალისტი ამტკიცებდა, რომ ორგანიზატორებმა ის თმებით ათრიეს, რის გამოც პოლიცია გამოიძახა მასხულიამ. მასხულიას ბრალდებას უარყოფს და ამბობს, რომ დასკვნითი ღონისძიების ჩაშლაში თავად ჟურნალისტებს მიუძღვით წვლილი. ამ სამხედრო ამბავში ყველაზე სამხედრო მაინც ის იყო, რომ დაპირისპირებული მხარეები ბოზებს ეძახდნენ ერთმანეთს. გიორგი მასხულიას მისამართით კი გადასახლების თემამაც გაიჟღერა. თბილისიდან უნდა გაგასახლოთ სენაკშიო. გიორგი მასხულია სავარაუდო სენაკელია. რა მაგარია, თბილისიდან რომ გაგასახლებენ თანაც სენაკში. ამაზე მხიარული რა უნდა მომესმინა ხალხო გასულ კვირაში. თქვენი არ ვიცი და ეს კი ისი ჩემთვის ყველაზე ფავორიტია, რაც ამ კვირაში კი არა ამ წელში ამ დრომდე ყოფილა. მე როგორც უფლება დამცველი და გენდერულად სენსიტიური ადამიანი არ ვუჭერ მხარს სიტყვა ბოზის ასე წამოფრიალებას, რადგანაც სწორედ უკიდეგონო ბოზობა შეეწირა ჩვენი თაობა. ბოზობის სინდრომი ცალკე კვლევის საგანია და ამ გადაცემებშიც არაერთხელ გამომიკვლევია მე პირადად, ასე რომ ამაზე დიდხანს აღარ შევჩერდები. უბრალოდ ვიტყვი, რომ სინდრომი გავრცელებულია როგორც მანდილოსნებში, ასევე მამაკაცებში. ძალიან მარტივია მისი ახსნა. როდესაც ტიპს უყვარს ერთი, მორსონს მეორე და იზიდავს მესამე. ბოზობა ანუ მრუშობა ადრე თუ გვიან მაინც მჟღავდება. უკაცრავად პასუხია, მაგრამ ლოგინი ჭრაჭუნებს. ალბერ კამიუს ეს სიტყვები გამახსენდა უნებლიეთ, როცა ეს სცენები ვიხილე ფეშენ ვიკიდან. ფეშენ ვიკი არა ის კიდე, ნუ რასაც ეძახიან. მოკლედ, არაფერი ჩვენ არ გვეშველება. ის კი არა და მართლა ხომ არ გაგვესახლებინა ყველა თავიანთ ქალაქებში, რაიონებსა და სოფლებში. მაგრამ რა დგინდა, იქ არემენ სიტუაციას, ადგილზე. ამ ამბავში ყველაზე მეტად გამახალისა მიქელანჯელოს პიეტას მსგავსად გულშეწუხებულმა ყმაწვილმა, რომელიც იქაჩებოდა სანამ შეწუხდებოდა. გამიშვით, გამიშვითო, გამოიქცათ კიდეც, მაგრამ ადგილზე მისვლამდე შეწუხდა. სპარტაკები დაეცა რომში მისვლამდე, დიზაინერებმა კი მუხზე გადაწვენილი გამოიყვანეს შენობიდან. მეტა სად მირბოდა ის ბიჭი, რა ეშველებად, არც არაფერი. კითხვა რიტორიკულია. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.